ვარ ანდრია ბერიძე, 6 წლის. ვსწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა ფეხბურთი, კალათბურთი და ცურვა. მე ცურვაზე დავდიოდი 8 დღე. ვერა თავში რო ჩავედი, მასწავლებელმა მომცა კამერას ხელები მოკიდე და ფეხებს ვამოძრაო. მერე მივხვდი, რომ უკვე ვიცოდი ცურვა. მე წყალქვეშ შემიძლია გავძლო ნახევარი საათი. წყლის ზემოთ შემიძლია გავძლო 10 საათი. მე მინდა ჩემ ძიმით კარგად ვცურავ. ცურვიდან იმიტომ გამედი, გავცვივ და ავად გავხდი. ახლა თავს გრძნობ ძალიან ჯანმრთელად. მე კიდევ მიყვარს ფეხბურთის თამაში. ფეხბურთის თამაში რო დავიწყე ვიყავი 4 წლის. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ზურიკო დავითაშვილი. საყვარელი გუნდია მადრიდის რეალი. ვითამაშებ ნახევარდაცვაში და ვიქნები 19 ნომერი. მე უფრო კარგად ვთამაშობ ფეხბურთს ვიდრე ჩემი ძმა. ესე იმიტომ მგონია მე უფრო ნიჭიერი. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და ჩემი ძმა. მე მინდა მყავდეს ორი ძმა და ერთი და. ჩემი ძმა არის 6 წელი და ქვია დემეტრი. ჩემი ტყუპის ცალია და ძალიან მიყვარს. დემეტრი არის ცელქი, მხიარული და ოდნავ ჭკვიანი. ჩემი აზრით დემეტრე რო გაიძება გამოვა პოლიციელი. მარკო არის უშიშარი ვაჟკაცი და სიმპათიური. ნენიკო არის ლამაზი და სულ მეფერება. მე ვარ ყველაზე კაი ბიჭი. ასე იმიტომ მგონია რომ ცუდი ბიჭი არ ვარ. ახლა მინდა ვიყო 30 წელი. იმიტომ მეყოლება ცოლი, მანქანა და სახლი. ჩემ ცოლს დავარქმევ ნინას. მეყოლება ოთხი შვილი, ორი გოგო, ორი ბიჭი. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე ბანკირი. იმიტომ რომ მექნება ბევრი ფული. ბევრი ფული რომ მექნება დედიკოს და მამიკოს ვუყიდი რაღაცა. დედას ვუყიდი ლამაზ ტანსაცმელს. მამას კოსტუმს და შარვალს. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, მყავს კარგი მასწავლებელი. ამ კარგ მასწავლებელს ქვია ლინდა ხოზრევანიძე. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია სანდრო. ყველაზე ცელქია ერეკლე. ყველაზე ჭკვიანია იოანე ბერიძე. ყველაზე მშვიდია ჩემი ძმა დემეტრი. მე ვარ ყველაზე მეგობრული. მეგობრობა არის ერთმანეთს რო არ დაარტყამ ხელს. ახლა მყავს ცხრა მეგობარი. მინდა მყავდეს 11. ჩემი ოცნების საშუქარია პლანშეტი. ახალ წელს იყო ჩემთან თოვლის ბაბუა. მინდა მომიტანა და პლანშეტი. წელს მინდა მომიტანოს აიფონი. მე მიყვარს მულტფილმების ყურება. ჩემი საყვარელი მულტფილმია ტომი და ჯერი. მაგ მულტფილმში მინდა ვიყო ტომი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გავხდებოდი მილიონერი. მე ისედაც გავხდები მილიონერი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი საფრანგეთში. ცხოველები ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით ცხენი. სახლში მინდა მყავდეს ოთხი ძაღლი და ორი მგელი. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. რომელია ჩემი საყვარელი თამაში? ჩემი საყვარელი თამაში არის კარტის თამაში. მე რო შემეძლოს ავკრძალავდი მგელობანას. იმიტომ შეიძლება რომ დარბიხარ წაიქცე. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. მინდა რამე შეკითხვა დაგიტოვო? ბედნიერება არის რამე რომ ძალიან გიხარია. მე ამ ბოლო დროს ყველაზე მეტად გამიხარდა პლანშეტი რომ მეჩუქეს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.